ჩააბარეს და ყველაფერი გაძვირდა. აბსოლუტურად ყოველ დღე რომ მიდიხარ, სხვადასხვა ფასი გვხდებათ. ესე არ შეიძლება. მე მგონი არ შეცვლილა. არაფერი არ შეცვლილა. ისევ იგივე მდგომარეობა არის. მე ესე ვფიქრობ. ისეთი წყობაა ეხლა. ზოგიერთი წინ მიდის, ზოგიერთი შეიძლება რაღაცა შეეშალოს ხელი. აი ამ წუთშიც ვლაპარაკობდით მაგ თემაზე, ახალგაზრდა ბიჭი იყო. დაიწუწუნა ერთმა, რომ აიო მანქანების აი ბიზნესი რო იყო, ჩამოტანა, გაყიდვა, რაღაცა ისე აღარ ამუშავებსო. მთლიანობაში ეხლა რა ვიცი, ადრეც გითხარით, რომ რო თქვა რომ მშიერი ხალხი დადის და როგორც ზოგი იგონებს იმასა რომ აი სანაგვე ყუთებში ეძებენ რაღაც, ეგ არის ტყუილი ეხლა მშიერი ნამდვილად არ არის ხალხი რა. უარესდება რა გაკეთება. ჩვენი ოჯახისთვის გაუმჯობესდა. აი მიზეზი რა არის ანუ ვთქვათ, შეიქმნა ბავშვი სწავლობდა, დაამთავრა და კარგი სამსახური მიიღო. თვითონაც ჭამენ და ხალხს არაფერს არ აძლევენ. მთავრობა ხო ეგრეა. ცოდვანი არ არიან, ზოგი პატარა ბავშვია, მშიერი ყავს მშობელს და ზოგს სიზარმაცე აქვს და არაფერს აკეთებს და არ უნდა ჭამოს ისე რომ.